გაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ძალიან ნიჭიერი, კარგი, ლამაზი გოგონა გვესტუმრა დღეს ქრისტე შუშაძე. მოგესალმები ქრისტე. საღამო მშვიდობის, როგორ ხარ, როგორ განწყობაზე იმყოფები? აბა გითხარი. სიახლეებით მოხვედი თან. ცუდი ფონია ქვეყანაში, თუმცა ძალიან კარგ განწყობაზე ვიმყოფები რაღაც თქვენთან ერთად. ფონი კი ბატონო არის, კი თან პლუს ამ ყოფილს ემატება ეს რეგულაციები, ემატება ეს კოვიდის თემა. როგორ გავიარეთ ეს პერიოდი? ღმერთს მადლობა, ჯერჯერობით არ გადამეტანია რეგულაციებს. აცრით თუ ხარ? აცრილი ვარ, ორივეჯერ დიახ და ვაპირებ რომ ბუსტერითაც ავიცრა. ოჰო, გასაგებია. კარგი. იცი ამიტომ მე ვიცი რაღაც გარკვეული პერიოდი შენ საქართველოში არიყავი. სხვათა შორის ბოლო 3 წელი საქართველოში ცხოვრობ. ცხოვრობ. დაუფუძნე. ანუ აღარაპირებ დასვას. ესე სამოგზაუროდ დავდივარ ხოლმე. ბუდე სახლში საქართველოში მაქვს. როგორც ესეთი რომ გადავიდე საცხოვრებლად და დავბრუნდე, ჯერჯერობით ამაზე ესე სერიოზულად არ ვფიქრობ, თუმცა ეს შესაძლებელია მოხდეს. და საით? თუ საით მოვა? ამერიკაში. ამერიკაში ხო? სადაც ვიყავი. და რამდენი წელი იყავი ამერიკაში? მე ამერიკამდე ვცხოვრობდი კანადაში. ოო, კანადასაც აქემე. კი. 6-7 წართულია, შეთაშორის ამ ყველაფრის შემდეგ რაღაც აქ აუღო, მე ალღო ყველაფერს, იმდენად რაღაც პოზიტიური ხალხი ცხოვრობს იქ, ცოტა გამიჩნია აქტორის ხამხრა. გაჩნია იქ რამდენი ხანი იყავი, ანუ 8 წელი. 8 წელი, ხო, ნუ 8 წლის შემდეგ ფაქტიურად ძალიან რთული იქნება შეხება. ამერიკაში ძალიან ცოტა ხანი ვიცხოვრე, თუმცა საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ნამდვილად მიმხვდარიყავი, რომ ჩემთვის best place-ია რომ ვიცხოვრო. კი, კი. ეს იგი სამაულო შეიძლება წახვიდე კიდეც, როგორც მე. აუცილებლად ფიქრობ, მაგრამ უბრალოდ რამოდენიმე წელი ჯერჯერობით სადაც ვარ, აქაც მშვენივრად გვწნობ. ანუ ეს მოქალაქეობის თემა გვაქვს თუ როგორ არის? დიახ, გვაქვს, გვაქვს. ძალიან კარგი. ძველ საქართველოს მოქალაქეობაც მივიღე და ძალიან ბედნიერი და ამაყი ვარ. ეხა ერთი სული მაქვს, ადმე წავიდე რომ დავაგდო ჩემი წითელი პასპორტიც. აი, კარგი, შემოქმედებითაც რა ხდება? აბა, შემოქმედებითაც მხოლოდ ქართულის შემდეგ ძალიან დიდი პაუზა მქონდა. ნუ შვილი შემეძინა. ხო, ნუ დაოჯახებას ვიყავი თქვენთან სტუმრად, მაშინ კი მოვყევი. კი, დაოჯახდი, ბავშვი შემეძინა, ნუ ბავშვი ძალიან დიდ დროს ენერგიას მოითხოვდა, შესაბამისად დრო არ მქონდა იმისთვის, რომ მუსიკისთვისაც მიმექცია ყურადღება. თუმცა პანდემიის პერიოდმა დადებითად აისახა ჩემს მუსიკალურ მუსიკაში დაბრუნებაზე, ასე ვთქვათ, რადგან სწორედ ამ დროს რაღაცნაირად დრო რომ მეტი შემომრჩა და შესაძლებლობები მქონდა, ბავშვიც გაზრდილი იყო, ასე ვთქვათ, თუნდაც ჩემიც მეხმარებოდა, გადავწყვიტე რომ მეკეთებინა ის, რაც ყველაზე მეტად მიყვარს. მივხვდი ამას, რომ ეს არის ჩემი საქმე. აი, ესე ტაშ-ტაშ ბანდური. მოკლედ დავიწყე, დავიწყე და სამი სიმღერა გავაკეთე ბოლო ერთი წლის მანძილზე. პირველი სიმღერა უკვე ტრიალებს რადიოთერში ლილიკონემსეძის სიმღერა გახლავთ. მეორის პრემიერა შედგება დღეს, არ დაიდარდოს ეთერში. ეს არის ჩემი დაწერილი სიმღერა, ტექსტიც მე მეკუთვნის და ნანა გურგენაძე მომეხმარა, ესე ვთქვა, ტექსტის დაწერაშიც. ანუ საერთოა ეს ტექსტი. და მესამე სიმღერაც არანჟიც დასრულებულია. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უბრალოდ ვიხელთო შემთხვევით და გადავუხადო ბრავო რეკორდს, რადგან ყველა ჩემი სიმღერა მათთან თანამშრომლობდა. ყველა სიმღერა, ანუ იწერება ბრავო რეკორდში. ყველა სიმღერა იწერება, არანჟირება, მასტერინგი ხდება მხოლოდ და მხოლოდ ბრავო რეკორდში და უღრმესი მადლობა თანადგომისთვის. კი ბატონო, მოვიკითხო ჩვენი ეთერის მეშვეობით და მოდი ახლა ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ, თუმცა მანამდე აი პატარა ისტორიას ავით ამ სიმღერის, იმიტომ რომ ამ სიმღერით შეგიყვარა ხალხმა, მე ესე ვფიქრობ, რომ მოსას დღეს ლაივში შევასრულებთ, ხომ ესეა? დიახ, დიახ, ესეა და ძალიან დიდი სიტყვა და სიყვარული მივიღე უცნობი ადამიანებისგან და დღემდე ეგრეა სხვათაშორის ამ სიმღერით. ჩემი სახელი ბევრმა არც იცის. გამორჩეულად უყვართ ეს სიმღერა შენი შესრულებით, ხომ ესეა? დიახ, და დღესაც
შევასრულე. ეს არანჟირება ვისე კუთვნის, ანუ სავარაუდოდ, ანუ ეს არანჟიც ძველი ჰანგის, ძველი ჰანგი არა, ძველი ჰანგი გაკეთდა სტუდია ხარებაში პაატა სელახაძეს ეკუთვნის. ანუ აქ ჩვენთან. თქვენთან გაკეთდა კი და დანარჩენი სიმღერები ბრავოში გაკეთდა. ბრავოში. კი ბატონო, ახლა მოდი ვისაუბროთ უკვე იმ სიმღერაზე, იმ კონკრეტულ სიმღერაზე, რომელსაც დღეს გავაჟღერებთ ექსკლუზივის სახით ჩვენს ეთერში და ნუ თავისთავად იმ სამომავლო გეგმებზე, რომელიც გვაქვს, იმიტომ რომ შე როგორც აღნიშნე, ფაქტობრივად ამ ერთ წელს უკვე სამი სიმღერა შეიქმნა, ხო? ანუ დაიწყეთ აქტიურობა, მიუხედავად იმისა, აქ ვიქნებით, ამერიკაში ვიქნებით, კანადაში ვიქნებით, ანუ აპირებ რომ აქტიურად ჩაერთო ამ თემაში, ხო? აუცილებლად და ნამდვილად არ ვაპირებ რომ გავჩერდე, რადგან ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ ამის კეთებით და რა თქმა უნდა, ისიც ის ფაქტიც მაძლევს სტიმულს, რომ სხვებსაც მოსწონ. ანუ მსმენელს, ხალხს მოსწონ, კი ბატონო. რა შეეხება სიმღერებს? პირველი სიმღერა, როგორც აღნიშნე, დამიწერა ლილი კონემსაძე, ცოტა სხვა ჟანრია, უფრო პოპის სტილია. მეორე სიმღერა, რომელიც ახლა გაჟღერდება, როგორც აღნიშნე, მე მეკუთვნის ეს სიმღერა. მინდოდა რაღაც ტემპიანი საცეკვა, ერთი ეგეთი სიმღერა უნდა გქონდეს. ხო და სწორედ ეს სიმღერა გამოდგა ეგეთი, ასე ვთქვა, და ძალიან ისეთი ტემპიანი საცეკვა, სასიამოვნო ჟღერადობის სიმღერა გამოვიდა. ტექსტი მეკუთვნის მე და მანანა გურგენძე. საერთოა ტექსტი, ხო? და ეს არის პირველი სიმღერა, რომელიც ვთქვა, შენ დაწერებ, ანუ რამდენი სიმღერა გაქვს საერთო ჯამში, ასე თქო, ჩენი საავტორო სიმღერები. საავტორო სიმღერები მაქვს, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ცოტა კომპლექსები მაქვს ხოლმე. ჩემი სიმღერის ესე ძალიან სააშკაროზე გამოტანის და ეს კომპლექსი აღმოფრვი, ესე ვთქვა, და ნახოთ როგორ შედეგს გამოიღებს ჯერ ეს სიმღერა და იმის მიხედვით უკვე შევხედავ და დავწერო რა მაგას. ეს სახში გვაქვს როგორც მეფთი, ხო, რამოდენიმე სიმღერა საავტორო. აქტიურად დიახ, ფორტეპიანო მაქვს სახში და ხშირად რაღაც ასე ვთქვათ, მუზა რომ მომდის ხოლმე, ვჯდები რაღაცებს, ვაკეთებ ესე ჩემთვის ჯერჯერობით. ეს იქნება პირველი რაც საჯაროდ გამოიტან, ესე იგი, და გაინტერესებს ხალხის და მაყურებლის რეაქცია. ესე იგი, როგორ შეფასება მოყვება და მე უფრო მეტი სტიმული გექნება, ესე იგი, საკუთარი საავტორო სიმღერებს გამოაჩინო. დიახ, დიახ, აი კიდევ ძალიან კარგი სიმღერა დამიწერა ნატო ღოღობერიძე, ბათუმელი არაჩვეულებრივი კომპოზიტორია. ეს სიმღერაც დასრულდა ბორის შხიანს ეკუთვნის არანჟი ამ სიმღერისით, ჩემი სიმღერით, რომელიც ახლა გაჟღერდება. და ესე ძალიან ამას ის ცოტა ქალაქური სიმღერა გამოვა და აუცილებლად მოვიტან თქვენს ეთერში, როცა მზად ექნება. და ქრისტიცა მე და შენ სად უფრო რომელ ჟანრში უფრო კომფორტულად ხარ? ქალაქურში. ქალაქური, ხა? კი. მიუხედავად იმისა, შენი რეგიტ პირველი საავტორო სიმღერა ფლად ქალაქური არ არის, არც ეს არა. ეს საერთოდ არ არის ქალაქური, აბსოლუტ. იცით რა არის? ყოველთვის აცდენილი არა ვარ ხოლმე იმ ჟანრში, უბრალოდ ესეც მინდა მოვსინჯო, ისიც მინდა მოვსინჯო. იყოს მრავალფეროვნება. Ну, саболо ჯამში ამას უფრო წლები მიჩვენებს რისკენ გადავიხრები უფრო მეტად. Да, смелозაც არის დამოკიდებული. კარგი, და კლიპის გადაღებას ხომ არაპირებ ამ სიმღერაზე, რომელსაც დღეს მოვისმენთ? დიახ, გადავიღე. ა, გადაიღე უკვე. დიახ, პირველ სიმღერაზე გადავიღე, ვიდეო რგოლი YouTube პლატფორმაზე დევს და ყოველთვის არის ხელმისაწვდომი. ამ სიმღერაზე გადავიღეთ კლიპი ბათუმში. დამონტაჟდა უკვე, უბრალოდ ძალიან საზაფხულო სიმღერა გონია და უბრალოდ ჯერ არ არის შესაფერისი პერიოდი, რომ ნუ პრინციპში პრემიერა. კარგი, ანუ ჯერ რადიო ეთერის საშუალებით ცვლილი შეიყვარებს ამ სიმღერას და შემდეგ უკვე დაეწევა ის ვიდეო რგოლიც, რომელიც უკვე არის გადაღებული, ესე იგი. კარგი, ვინი მუშავა ვიდეო რგოლზე, აღნიშნოთ აქვე, ვინ გადაიღო? ესეთი production group-ი არის ჩიჩეკ სტუდიო, გიორგი ჩეკურიშვილი. გასაგებია. უნიჭერესი ბიჭი არის და ძალიან კარგი ერთობლივი ნამუშევარი გამოგვივიდა. ანუ საგაზაფხულოდ ესე იგი აიტვირთება უკვე YouTube კანალზე და ტელევიზიითაც, ანუ სატელევიზიო პრემიერა იქნება. აიტვირთება სატელევიზიო პრემიერის შემდეგ. კარგია. მე მოგლედ ბევრი წარმატებები მინდა გისურვო და სიმღერის სახელწოდება გითხარი. რატომ როცა აქ არ არის? მოგენატრები. მოგენატრები, ხო. ბევრი არ მეფიქრია, სულ მოგენატრები სიცხე. აა, ხშირად ჟღერს ანუ ეს სიტყვა, ხო? მე კარგია, ესეთი მოკლე, ძალიან ესეთი სახელწოდება გამოვიდა მოკლედ ამ სიმღერაზე. მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის, წარმატებები. ჯერ ესე იგი სიმღერა შევთავაზოთ რადიო მსმენელებს და შემდეგ უკვე ამ სიმღერას მას შემდეგ რომ შეიყვა
გავიხარებთ, თუნდაც ჩვენი ეთერის მეშვეობით, შემდეგ უკვე ასევე შეგიძლიათ იხილოთ ძალიან კარგი ვიდეო რგოლი, რომლის გადაღებებიც ესე იგი დაასრულდა და მიმდინარეობდა ბათუმში, ხო, როგორც აღნიშნეთ. კარგი, მადლობა. მადლობა. დავაჟღერეთ სიმღერა, სიმღერა სახელწოდებით მოგენატრები, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ქრისტე შუშაძე. მოისმინეთ ახალი სიმღერა, შეაფასეთ და რას თორე შეიყვარეთ.